Დავბრუნდით ეთერში 4 შაბათის ტრადიციული რუბრიკით რჩევები კუზანოებისგან სხვათა შორის დღეს დასრულდება და დაგვიმშვიდობება უკვე მომდევნო სეზონამდე. ეს გულისწოხილით უნდა აღნიშნოთ აკო ეს არა, გულისწოხილით არა, იმიტომ რომ ეს აუცილებლად გაგრძელდება ეს შეხვედრები და ეს გადაცემები და ეს ძალიან მახარებს და მომშვიდებს. ჩვენ მართლა ძალიან ბევრი ესეთი ძვირფასი რჩევა მივიღეთ ცნობილი პლასტიკური ქირურგებისგან, არაერთი მათი ოსტატობის შედეგებით საკუთარი თვალით ვიხილეთ და ეს არ არის ყველაფერი, იმიტომ რომ სულ რაღაც რამოდენიმე წუთში ჩვენს ტელემოყურებელს მივცემთ იმის შესაძლებლობას, რომ კიდევ ერთი იხილოს. თუ რა ამას უკვე მოყურებელი დაელოდება და ნახავს, მე პირადად აღფრთოვანებული ვარ და მოკლედ გაოცებული. დილამშვიდობისა, ალექსანდრე და ბატონი ივა არიან ჩვენი გადაცემაში დღეს. მოგესალმებით და ბატონო ივა, თქვენთან მინდა რომ გადმოვიდე კითხვით, რაღაცნაირად მინდა რომ შევაჯამოთ ჩვენი გადაცემები, ჩვენი შეხვედრები და ვისაუბროთ, რომელი გამოდგა მაინც ისეთი ყველაზე პოპულარული თემა, რომელია თანამედროვე პლასტიკურ ქირურგიაში დღეს ყველაზე მოთხოვნადი თემა და საბოლოო ჯამში ხო რა ინტერესებთ ყველაზე მეტად ქართულ ქალებს, ქართულ მამაკაცებს და რა უნდათ? სამით შეგადიოდა გადაცემა. ინტერაქტიული შეხვედრები, მაინც ცხვირი არის პირველ ადგილზე. რინოპლასტიკა. კავკასიური. დიახ, კავკასიური მაინც რჩება, იმიტომ ყველაზე თანმიმდევროვანი, ყველაზე სახეზე, ყველაზე რაც ჩანს ცხვირი. ცხვირი ძალიან ბევრ რაღაცას აკეთებს საერთოდ. კი. ჩვენ ალექსანდრეს არაერთი შედეგის შესახებ გვსმენია, ძალიან წარმატებული შედეგების შესახებ, მაგრამ ასჯერ ნანახს მართლაც ერთხელ არჩევ გაგონილს ერთხელ ნანახი ჯობიაო და მე მართლა ის ემოცია ვერ დავმალე, როდესაც ჩვენი კოლეგას ანის ცხვირი ვნახე, რომელმაც სულ რაღაც 2 კვირის წინ გაიკეთა ცხვირის პლასტიკური ოპერაცია და პრინციპში ამის ნახვის შესაძლებლობას ეხლა მაყურებელსაც მივცემთ. ანი, მოდი შემოგვიერთდი. მე რომ ანი ვნახე გუშინ თუ გუშინ წინ ვნახე ანი? გუშინ წინ. ბოლო ხმაზე უყვიროდი, აი ვერ დავმალე, ვერ დავიჯერე პირველ რიგში რომ 2 კვირა გავიდა და დღეს მას ეს შედეგი აქვს. ვერ დავიჯერე. პატარა ჩემი პირადი აპლოდისმენტები. ჯიუტია ჩვენ ხედავთ ამ ყველაფერზე ფოტომასალად შეგვიძლია ხო ჩვენ ვნახოთ როგორი რა თქმა უნდა, პირველ რიგში ვიტყვით რომ ყველაფერი კარგად არის, ისე მინდის პოსტოპერაციული პერიოდი როგორც უნდა მიდიეს, უბრალოდ ჯერ არის კიდე შეშუპება და რა თქმა უნდა ეს კიდე დაჯდება ყველაფერი და კიდე უფრო დაისწრება. დავიწყოთ მე და შეგვიძლია ვნახოთ, ანუ ხედავთ ის რაც იყო ოპერაციამდე, როგორც ბევრჯერ აღნიშნეთ, რა თქმა უნდა, ცხვირი უნდა გაკეთდეს თანამედროვედ და არ უნდა გაკეთდეს ისე, რომ არ მოხდეს დესტრუქცია სტრუქტურების, ანატომიის სტრუქტურების, რისგანაც შედგება. ჩვენ ხედავთ, აი ასეთი ფორმა ქონდა ანის ცხვირს ოპერაციამდე და ასეთი იყო ოპერაციის ბოლოს. ანუ ჩვენ ხედავთ, რომ დავიწროვდა, აი ეს პატარა ასიმეტრია რაც იყო, ესეც უფრო გასწორდა თვისებრი ხრტილების შორის და ასევე ხედავთ, რამდენად განიერი იყო ხრტილები და რამდენად არის უფრო დავიწროვებული. და ასევე რა თქმა უნდა, კეხიც არის მოშორებული და აქაც ჩვენიურად ჩანს, რამდენად არის დაპატარავებული. და აი ასევე შეგვიძლია შევადაროთ ეს უშუალოდ მე-10 დღე, როცა მოიხსნა თაბაშირის ნახვევი და ვხედავთ, რამდენი ცხვირი არის დავიწროვებული, მიუხედავად იმისა, რომ არის შეშუპება, მაინც ვხედავთ განსხვავებას. პროფილში რა თქმა უნდა ეს კეხის მოშორება, ეს არის ნესტოების უფრო დაპატარავება, ცხვირის წვერის პროექციის შეცვლა, რაც რა თქმა უნდა გვაძლევს უფრო აი ასეთ კაი შედეგს. მე ყველაზე მეტად იმან გამაოცა და გამაოგნა, რომ ანი არ არის ვიზუალურად შეცვლილი. ცხვირის ოპერაცია საერთოდ ადამიანებს ძალიან ცვლის, ხშირად ამის გამო იმიჯსაც იცვლიან ხოლმე შემდეგ და ანუ ანის უყურებ და არის ისევ ისეთი. ანი მოდი პირადად შენ მოგვიწევი რა გადაიტანე ამ დროის მანძილზე. იმაზე ადვილი აღმოჩნდა ეს ყველაფერი, ვიდრე მეკონა. ისე გავიკეთა ოპერაცია, ისე დავიწინე, ისე გავიღვიძე, ისე გაიარა ამ რეაბილიტაციის 10 დღემ, რომ არაფერი, არც ტკივილი, არანაირი დისკომფორტი არ მქონია და ძალიან ხშირად ყვებიან ხოლმე, რომ რინოპლასტიკის შემდეგ პოსტოპერაციული პერიოდი რთულიაო, მაგრამ რეალურად როგორც ვიცი, თანამედროვე ტექნიკა თუ თანამედროვე ოპერაციები გვაძლევს იმის შესაძლებლობას უკვე, რომ აი, რასაც ანიყვება დავიჭეროთ. არანაირი დისკომფორტი არ მქონია. და კმაყოფილი ხარ რა თქმა უნდა. არა თქმა უნდა, როგორი მოლოდინს გადააჭარბა. რომ ვნახე პირველად გიფსის მოხსნის ესე ავდექი და სარკეში ესე ჩავიხედე და ნელ-ნელა ესე ვიწევდი და რომ დავინახე ჩემი ცხვირი, აი არ ვიცი.
აღდოვანებული ვიყავით და ძალიან დიდი მადლობა ამისთვის თქვენ. არაფერს, ამიტომაც ჩვენ გავიარეთ ყველა ის ეტაპი, რაც იყო გასავლელი, ეს არის რა თქმა უნდა კონსულტაცია, მოდელირებაც ჩავატარეთ და რა თქმა უნდა ვისაუბრე ოპერაციის მიზნები არის უკეთესობა, ბუნებრიობა და სახის პროპორციები. მე მგონი ანი არის ძალიან გაწონასწორებული, მშვიდი, ისეთი დინჯი ადამიანი, მაგრამ თქვენ ხო არ გაგაწვალათ ცოტა, ხო არ ჭირვებული. ანი არის, ასე ვთქვათ, იდეალური პაციენტი, რომელიც გისმენს, როცა აქ შეკითხვები გეკითხება, მაგრამ ეს ყველაფერი არის, ძალიან ბუნებრივი და კარგი ურთიერთობა, როცა არის ასეთი პაციენტი, ყოველთვის არის ძალიან დადებითი განწყობაც და შედეგიც. აქ რომ გითხრათ, როდესაც პაციენტი ესე ჭირვეულობს ხოლმე, როდესაც ის ზედმეტად ფორი აქვს, როგორ ცდილობთ მათ, ასე ვთქვათ, დაშოშმინებას? რა თქმა უნდა, ისე ცდილობთ რომ დავაწყნაროთ, იმიტომ რომ განწყობა პაციენტის ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს განწყობას. პაციენტი თუ არის დადებითად განწყობილი, ექიმსაც ემატება ენერგია და რა თქმა უნდა, ესეც ძალიან მნიშვნელოვანია. ბატონო, ყოფილა რომ რაღაც კონკრეტული ნდომებიათ და თქვენ მიხვდით რომ შედეგი ვერ მიიღე ის ისეთი არ იქნებოდა ისეთი ეფექტური და თქვენი ეს ხერხებით და გზებით როგორ არა გააკეთეთ ის რაც გინდოდა ხდება როცა ვერ ღებულობ იმას რაც თქვათ თვითონ გჭირდებოდა ელოდებოდი ამ შედეგს თუ პაციენტი კმაყოფილია თავისით შედეგით კმაყოფილია კმაყოფილია ან დამოუკიდებლად მიგიღიათ გადაწყვეტილება დამოუკიდებლად კი მithქვია რომ თქვენი საოპერაციო მეორეც გჭირდებათ რაღაცა პატარა შეცდომა კი არა კორექცია აუცილებლად გასაკეთებელია კი მეგობრია გასაგები ანუ შენ როგორ კმაყოფილი ხარ საბოლოო ჯამში ანუ ის არის რაც ნახე ფოტოშოპის საშუალებით ფოტოშოპით კეთდება ხო თავიდან კი რა თქმა უნდა მაგრამ ფოტოშოპი არ არის ეს ყოველთვის საუბრობთ და ან ისე იგივე ვთქვათ ფოტოშოპი არის კონცეფცია რომლის მიმართულებით ჩვენ უნდა ვიმუშაოთ და არ არის ზუსტად ის რაც იქნება ოპერაციის შემდეგ მაგრამ უმეტეს შემთხვევაში ცხოვრებაში გამოდის უფრო ბუნებრივი შედეგი ვიდრე არის ფოტოშოპში ანუ ეს არის კონცეფცია რომ ჩვენ გავირკვიოთ რა უნდა პაციენტს და რა არის უკეთესი ხშირად ამ დროს არის დებატები როცა ამბობთ რომ ეს არა და ეს უფრო მოგიხდებათ და თქვენი სახის პროპორციებიდან გამომდინარე უფრო კარგი იქნება დაუშვათ არა აპრეხილი არამედ უფრო სწორი ცხვირი და უბრალოდ რომ უხსნი რთულია პაციენტი ზოგჯერ ვერ გებულობს და როცა მოდელირებას აკეთებ მაშინ რა თქმა უნდა ეს ჩანს და თვითონაც ხედავს და მაგრამ კონფლიქტი მაინც ხდება ამ დროს შენ მოგწონს ეგეთი ფიქრობ რომ ესე უჯობია ვიდრე პაციენტს. პაციენტს მოსწონს თქვა სხვანაირი ცხვირი. თქვა დაჯერნე. აი აქ მიდის უკვე მაშინ ძალიან დიდი ეგეთი ეს საუბარი. ბევრი ნიუანსი არის და რა თქმა უნდა ეს არის დამოკიდებული ადამიანზე და ყველას თავისი ინდივიდუალური მიდგომა აქვს და არ არსებობს სტანდარტი. რომ ვთქვათ რომ დაუშვათ ეს ლამაზია და ეს არა. თავარია იჯდეს პროპორციებში და დანარჩენი უკვე ინდივიდუალურად არის უნდა რაც მოსწონს პაციენტს უფრო იმას. მე ანის მინდა ვკითხო მგონია რომ როდესაც რაღაცას იცვლი რაც ვიზუალს მით უმეტეს ქალისთვის ეს ძალიან მნიშვნელოვანი თემა რაც ვიზუალს უკავშირდება იცვლება რაღაც შენი შინაგანი სამყაროც უფრო მეტად თავდაჯერებული ხდები უფრო მეტად გიხარია რაღაცები ან შენ შემთხვევაში როგორ მოხდა? ესე მოხდა, იმიტომ რომ ბავშვობიდანვე ანუ ოცნებად მქონდა რომ ცხვირის ოპერაცია გამეკეთებინა და მივიღე ესეთი არაჩვეულებრივი შემოთავაზება, მივიღე ესეთი არაჩვეულებრივი ცხვირი და ვიცი, მე მგონი რომ თავი. ანუ ეს ერთი რაღაც იყო, ანუ რის შესვლაც მინდოდა. შეიძლება თვითონ იდეალური არ ვარ, რა თქმა უნდა, გარეგნობის ცხოვრებას უკვე ახალი ფურცლიდანაც იწყები. იდეალურები ჩემონი არავინ არ ვართ და უფრო მეტი შემართებით ხარ. კი, ნამდვილად. შენ სიუჟეტებსაც დაეტყობა ეს დარწმუნებული. სიუჟეტებს ისაც აკეთებს, უარ ჭირდება ამ ყველაფერს ცხვირის შესწორება არ ჭირდებოდა. კიდევ ერთ სიახლეზე უნდა გავამახვილოთ მაყურებლის ყურადღება, ამ შემთხვევაში უკვე ნატა ტაბიძე შემოგვიერთდება პირდაპირ ეთერში, რომელიც ჯერ არ არის ნატა მზად და ჩაგვერთობა სულ რამოდენიმე. მზად არის, მე ვიცი რომ მზად არის. კარგი ბატონო, თუ მზად არის, მაშინ გადავინაცვლოთ ნატას. რა დღეში ხარ შენ მან? დილამშვიდობისა. ჩვენთვის იმდენად საინტერესო იყო ანის ცხვირის ნახვა, ისე გვინდოდა რომ გიყურებდით ჩვენ პირდაპირ ეთერში და ამიტომ
მოკლედ. მე დღეს მოვედი კუზანოვების კლინიკაში. იმისთვის რომ გავიკეთო ლაზერული ეპილაცია ხელზე, ამაში მე დამეხმარება ლაზეროთერაპევტი თამუნა გოგიტიძე. თამუნა გამშვიდობისა. პირველ რიგში მინდა ვთქვა რომ რაც უფრო გადავედით უკვე მოკლე მკლაველ მაისურებზე, უფრო მეტად გაგვიჩნდა ეს პრობლემა მოვიშოროთ არასასრული თმა. მიუხედავად იმისა რომ მე ძალიან ღია ფერის თმა მაქვს, მე მგონი არ უნდა გაუჭირდეს ამ აპარატს რომ ჩემი თმა გააქროს, ხო? რა თქმა უნდა, დიოდის ლაზერი არის უნიკალური აპარატი იმ მხრივ, ჩვენ მუშაობთ ყველა ტიპის თმაზე და ასევე ყველა ტიპის კანზე, შეზღუდვა ამ მხრივ არანაირი არ გვაქვს. შესაბამისად, ღია ფერის თმასაც შეხედავთ და ჩვენ ძალიან თავისუფლად გავაკეთებთ დღეს პროცედურას. შეიძლება რომ ხა პირდაპირ ეთერში ეს ყველაფერი გავაკეთოთ. მოდი თან ეტაპობრივად რომ აგვიხსნა რა უნდა წამისვა ახლა და მე რა უნდა გამიქცე. პირველ ყოვლის ანუ კანის ზედაპირი თავისუფალი უნდა იყოს თმისგან. ეხლა ჩვენ დავიტანთ გელს, ეს არის საკონტაქტო დიოდის ლაზერისთვის. და დავიწყებთ პროცედურას. პროცედურა ეხლა ვნახავთ იქნება თუ არა მტკივნეული, იმიტომ რომ მე საერთოდ მტკივნეულს ვერაფერს ვერ ვუძლებ, ჩემი რეაქციებიდან მიხვდებით. საერთოდ ვერაფერს ვერ ვგზნობ. არ მჯერა. არის თვითონ თმის ტიპზე. რაც უფრო მუქი ფერის არის თმა, უბრალოდ შეგრძნება არის მეტი. რაც უფრო ღია ფერის არის, შეგრძნება საერთოდ თითქმის არ არის. თამუნა, რა შემთხვევაშია აკრძალული ლაზერული ეპილაციის გაკეთება? აკრძალული არის ანუ რიგი დაავადებების დროს, თუ არის რაიმე ქრონიკული დაავადება, ასევე თუ არის სოკოვანი ან რაიმე ვირუსული სახის, მაგალითად ანუ გრიპის ვირუსის დროს არ არის ასრული რომ გაკეთდეს პროცედურა, ასევე როდესაც ჰერპეს ვირუსი არის ანუ აქტიურ ფაზაში წარმოდგენილი, ასევე რაც ძალიან ხშირად აინტერესებს ორსულობის და გარუჯული როცა შეიძლება ჩვენ ამ შემთხვევაში არ ვაკეთებთ პროცედურას არც ორსულობის და არც ლაქტაციის. თამუნა, ეხლა ყველაზე აქტუალური მე მგონი არის მზე და რუჯი, ხო? გვაქვს თუ არა უფლება რომ გარუჯულ სხეულზე გავიკეთოთ ეპილაცია? ანუ ეხლა მით უფრო აქტუალური არის რაც ზაფხულის სეზონი დგება. ამ შემთხვევაში ჩვეულებრივად კეთება პროცედურა, უბრალოდ დაცული უნდა იყოს რაღაც ეტაპები, ანუ მინიმალური შუალედი გარუჯვასა და პროცედურას შორის დაახლოებით უნდა იყოს 1 კვირა მაინც. ახლა მაგალითად ხანგრძლივობა რამდენად დიდი იქნება? მტკივნეული უკვე ვილაპარაკეთ, რომ საერთოდ არ არის და მე მგონი შეიძლება ნებისმიერ ზონაში ამის გაკეთება. სახეზე თუ არის რეკომენდირებული? და ყველა ზონაზე კეთდება აბსოლუტურად მიცემული პროცედურა. კარგი, მითხარი, ახლა მაინტერესებს ყველაზე ძალიან მაინტერესებს რამდენი ხანი იქნება შედეგი, რა ინტერვალით უნდა ვიაროთ და გავიკეთოთ. რაც შეეხება, ანუ თავიდან თუ პირველად კეთდება პროცედურა, დაახლოებით არის 4-6 კვირა. შედეგი შემდეგ დაახლოებით მესამე პროცედურიდან უკვე ეს ინტერვალი იზრდება და სავარაუდოდ 2-3 თვე და ნელ-ნელა ესე თანდათანობით შედეგის გაზრდა ხდება უკვე. კარგი, ძალიან დიდი მადლობა თამუნა და კიდევ ერთხელ დიდი მადლობა კუზანოვის კლინიკას. ესეთი სასიამოვნო, მე მგონი მასაჟია და თან თმებსაც მოიშორებს. გემიშნებით მომავალ შეხვედრამდე და გულწრფელად ვამბობ, რომ გული მწყდება, რომ ეს რუბრიკა მთავრდება, მაგრამ არაუშავთ ისევ შევხვდებით. აუცილებლად შევხვდებით ნატა და ჩვენც სწორედ ამიტომ შვიდად შეგვიძლია დავემშვიდობოთ. ამ ადამიანებს მადლობა გადაგიხადოთ, იმიტომ რომ ფიქრობ, რომ მართლაც არაერთ საჭირო როტოს აქ თემაზე ვისაუბრეთ და ბევრი საინტერესო რჩევა მივეცით ჩვენს ტელემაყურებელს. იმედია, რომ ჩვენი თანამშრომლობა სექტემბრიდან გაგრძელდება და წარმატებები უნდა გისურვოთ და ანი ძალიან მაგარი გოგო ხარ და ძალიან გამიხარდა რომ ესეთი კმაყოფილი დაბრუნდი ამ ადამიანებისგან. გემშვიდობებით თქვენ და დროებით ჩვენს ტელემაყურებელს, იმიტომ რომ რეკლამის დროა და უკვე სტუმართან ერთად დავბრუნდებით ეთერში ძალიან მალე.